მოგესალმებით, მეგობრებო. ჩამოგვივიდა კიდევ ესეთი საინტერესო სამიზნეები. დასახელება 5V's მოდელი არის M300. ამ სახელწოდებით არის ეს. ეს არის სანადირო ტოპის მაგნიტური ბოჭკოვანი სამიზნე, პირდაპირ მაგრდება რელსზე. ანუ მე გავხსნი ერთ წალს. Ну, зоги тритиуми სამიზნეს ეძახის ისევ და ისევ. Вот მე ამ ეტაპზე წინა ვიდეოში განახეთ ტრიტიუმის კოლიმატორი, რომელიც ერთი პრინციპში ჩემთვის დავიტოვე, ძალიან მომეწონა. ესეც ტრიტიუმის სამიზნეა და შუქზე იტენება. მსგავსი პრინციპით მუშაობს ესეთი სამიზნეებიც, რომელიც პრინციპში მონადირეს უფრო მეტ საშუალებას აძლევს კვეთრად დაინახოს სამიზნე. გამოსადეგი არის პრინციპში, რომ ვთქვათ, მოღრუბულ ამინდში, გარიჟაზე, შებინდებისას, დღის განმავლობაშიც ცუდი არ არის, ესე რომ ვთქვათ რა. ძალიან კარგია, თვალს ნაკლებად ძაბავს, მარტივად აღიქმება სამიზნე. მე მინდა გითხრათ, რომ მსგავსი მოდელები არსებობს არამაგნიტური, რომლებიც არის ორმაგ იზოლენტაზე. ხა ვიდეოებში ვერ განახე და უფრო სწორედ მაგნიტური ვარჩიე ვიდრე იზოლენტაზე, იმიტომ რომ იზოლენტაზე აქ მაგრდება შესაბამისად, აქ წინ მაგრდება ეკრობა. არ ვიცი, შემდგომში გამოსტილი არ მაქვს არც დატესტილი იზოლენტაზე, რომელიც მაგრდება, ან ლულის გახურების დროს სიცხეში რამდენად გამძლე იქნება. ამიტომ ამ სამიზნეებს, ამ M300-ებს საკმაოდ კარგი გამოხმაურება აქვს ინტერნეტსივრცეში. მაგნიტური სამიზნეა, მაგნიტურია, მარტივად მაგრდება, თუ სრულად აკეთებთ, მარტივად იხსნება და შეგიძლიათ პრინციპში მოხსნათ, როცა მოგინდებათ მარტივად. მე ხა ერთ-ერთს გავხსნი, დავამაგრებ, ესე რომ ვთქვათ. თან მოყვება სხვადასხვა შემცველი, ნუ სხვადასხვა ფერის, შეგიძლიათ გამოცვალოთ. ეს მოყვება, თუ გინებავთ ამას გამოცვლით, ეს იცვლება. ეს არის მაგნიტი. ვოთ მოსიჯოთ და დავაპირდოთ ტოპის სამიზნეზე. აი ნახეთ, ძალიან ძალიან ჭიდროდ ეკრობა. აი ხა ამით ავწევ. აი. აი ყურეთ. ძალიან ჭიდროდ ეკრობა, ასე რომ სროლის დროს ნებისმიერი რაღაც მარტივი მომარტივის დროს არ მოძრება. აი ნახეთ. ძალიან ჭიდროდ ჭდება. და ძალიან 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 მაგრად მომეწონა. მე შევეცდები განახოთ ვიდეოში, როგორ ანათებს
ეს დროთა განმავლობაში ტრიშუქზე იტენება და აი იდეალური ხედვა, იდეალური პირდაპირ ვიძახი ყოველგვარი გადამეტების გარეშე.